Sam September Smith Sophliozes საქართველოს სახელით თამთა შედანი ეწარდგება ფინალურ შოუმდე ის რამდენიმე კონკურსში მიიღებს მონაწილეობას. Კონკურსის სამზადისზე შორენა კოპალეიშვილი მოგიყვებათ. Top modelis კონკურსში რას ჩაიცვამს ის უნდა გადავწყვეტოთ. Ეხა ჩაიცვიდა ფერი რომელი მოგიხდებოდა მაგის მიხედვით გადაწყდება. Mis საქართველოს ტიტულის მოპოვების შემდეგ თამთა შედანია ახლა საქართველოს სახელით ყველაზე საპასუხისმგებლო კონკურსზე წასასვლელად ემზადება. Როგორ უნდა გამოიყურებოდეს ის მის მსოფლიოს კონკურსზე? Ახლა ორგანიზატორები სწორედ ამ რთული და საპასუხისმგებლო გადაწყვეტილების წინაშე დგანან. Ფინალურ შოუმდე ის რამდენიმე კონკურსზე უნდა წარსდგეს. Finalul șomde, ramdenime concursi unde gaia rostamtam, ești madgani aris top modelis concursi, s-a tăcut scopul capit arstkeba, agretuian erovnul abis concursi, da erovnul ceclat sunt arat ginos, da radkmonda, sahamos abis concursi, smirebs, modisahlis marionela, smiresek milik abada, picroptrom, oilam concursi, tamta s-a acus și s-a zleblobarom, Ძვირფასი ქვებით მორთულ ნატურალური ქსოვილისგან შეკერილ კაბებს შორის არის ერთი გამორჩეული სამოსიც. Მის მსოფლიოზე თამთა შედანია ამ კაბით საქართველოს სახელით ყველაზე საპასუხისმგებლო ტურზე წარსდგება. Კაბის მოდელიც განსაკუთრებული დიზაინით შეიქმნა. Ეს ნაციონალური მოდელი შეიქმნა ზეჩის პორტრეტის მიხედვით ალბათ ისედაც იგრძნობა. Არის სულხელთ ნამუშევარი, არის მარგალიტები, სვაროსკები, სარკეები და კიდე ბროლის ქვები. Მსოფლიო ხალხთა ცეკვის კონკურსში ვიღებთ მონაწილეობას, ეს არაჩვეულებრივი კაბა შეუკერა მარიონელამ და ახლა მინდა რომ გვირჩიო ამ კაბის შესაბამისი ცეკვა. Ალბათ ამ სიტუაციისთვის და ამ კაბისთვისაც რა თქმა უნდა მისაღები იქნება და ის ის ქართული 1 2 3 დაუყევი ძამ თავი აწიე მაღლა აწიე თავი მაღლა გადაწყვეტილება უკვე მიღებულია მსოფლიოს ხალხთა ცეკვის კონკურსზე თამთა შედანია ამ კაბით დაისი ცეკვებს. ბავშვობაში ცეკვავდა, ახლა მზადაა ქართული ცეკვის შესრულების აუცილებელი პირობა. სამდაკვრით ლოზე აგებული გედისებური სინარნარე მოირგოს. Მე წარუსქები ქართული ცეკვით დაისით და საერთოდ მინდა აღვნიშნო, რომ ქართულ ცეკვას აქვს ძალიან რთული პლასტიკა და იმედია ყველაფერი კარგად გამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან ვცდილობ და მინდა რომ კარგად გამოვიდეს. საერთაშორისო კონკურსზე მის მსოფლიო თამთა შედანია საქართველოს სახელით 3 სექტემბერს წარსდგება.